ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. Რა პრობლემები აწუხებთ ახალციხეში ივანე ახალციხელის ქუჩაზე მცხოვრებ მოსახლეობას? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. ამ ქუჩაზე დღესდღეობით ჩვენ გვჭირდება გზა და კანალიზაცია. წალი ასე თუ ისე დარეგულირებაო გვაქვს მაგის იმედი. პირველ რიგში კანალიზაცია და გზა. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. ეხლა საერთოდ სავალ მდგომარეობაში ვერ გაივლი. აქ ბავშვები ცხოვრობთ, იმტრევიან, ილეწებიან. იმტრევენ. ალახის ცხოვრებიან. და კანალიზაცია საერთოდ არ აქვს. Arts, როგორცა დავსახლით იმ პერიოდიდან, ნუ ვითხოვთ, არ ვიცით. სტატუსი მაინც მოგცენ, ან სოფლის, ან ქალაქის, ან რა ვიცი, მე-13 რაიონი. Agarts კანალიზაცია გააკეთეს, Arts გზა გააკეთეს, Arts წყალი, ვითომ წყალი გააკეთეს, მაგრამ ეს წყლის გაკეთება არ არის, მაშინ როცა სოჩიკები დადგეს კი ბატონო. კი ბატონო, თანახმავართ. Modis, nachevari saati haeri, sochiki cers pulebs, tsqali faktiburat ar ari. Tsqali ar ari, gza ar ari, kanalizatsia ar aris. 10 tselia yok pirdebian, rots archenebis dromo mobzandebian da tkveni ciremat me gavaketeb qvelaperso, dgeset saketebs. Kanalizatsia ar aris, ra vitsi, apa nagavit gaqrian tavzi. Sva ram una vtkva, ra vitsi. გზა გვინდა მთავარი და კანალიზაცია. გზა ახლა მანქანები ბუქსაობენ, ვერ მოდიან, რომ წამოვიდნენ და იმას აქნა, რა ვიცი მე. თოთ აი ეხლა აი ჭურჭელ ვრეცხავ და აი აიქვე მაქვს ამოთხრელი, იქვე ამოდის, აქედან გადის, იქ ამოდის. რა მნიშვნელობა აქვს? ქვეითაც ხალხი ცხოვრობს. აი სადგინე რო გაუშვა. არაფერი არ აგვაქვს, არაფერი, არც აბაზანა, არც ტუალეტი, არც არაფერი. სადნა წაიყვანო წყალი? აქ მაინც ჩვენ იქით ვინც არის ტყის მხარეს, კიდე მაინც ტყეში უშვებენ, იქით ხრამია და ისარ. აქეთ ხალხი ცხოვრობს დაბლა. სად გაუშვათ? ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ